Ora, ce ხება ხა იგივე și da cartris tema tu concretulat goris tema, si se rogorc ქვეყნის მასშტაბით, ბუნებრივი აქაც იქნება უფრო მეტად კონკურენტუნარიანი სწორედ ქართული ოცნების კანდიდატი და თვითონ არის ინაციონალური მოძრაობის კანდიდატი, თუმცა თუ კონკრეტულად ორზე ვისაუბრებთ, აქაც რა თქმა უნდა გახარიას პარტიას კანდიდატი, პარტიის კანდიდატი ასევე იქნება სავარაუდოდ კონკურენტუნარიანი.